მოგესალმებით, მე ვარ ადო და დღეს შევიღებთ ვიდეოს Minecraft-ზე, ერთ-ერთ სერვერზე, რომელსაც ქვია ნასიასია არჩი. ხო, რუსული სერვერია. და მის გასვლას ვცდილობთ კიდე და ვეცდებით. წაკითხვა გვეზარება. არა, წავიკითხოთ მაინც, ესე იგი. მე დავიწყე. Game mode 2 უნდა ჩართო, ხო იცი? ხო ჩართი და მეც ჩართო. მე ჩართო, სულ. ტექსტურ პაკი არის. Faithful კი არა და R3D X64. აქ არაფერი არ გქონდა. აქ ბრონი ავიღოთ და всё. მწვანე. მე ბრონი. ესე იგი, всё. ახლა მე ვიცი რაც უნდა ვქნათ, ჩავედეთ ქვემოთ. ესე იგი, всё. ესე იგი, პადვალი, ოპა, ოპა. სადა ხარ? პადვალში ჩავედი. მე მგონი მეუქი ეს ის რა ეს ისაც. ვისთვის? ხმალი რო გავაკეთოთ და მოვამდროვეთ ისინი. ორთალი ხარ. ო რა გავაკეთე? რა, წერა ქვი. არა. ორთალი იმას ვდებდი. ჯოხს. სულ მე ავიღე. მე შენამდრო მეწავედი. ხო, მეც ეგ უნდა მეთქვა, არა უშავს. სადა? მას დავაპაუზებ და გამოვთო. ხო. დავაპაუზებ და დაგებრუნდებით ერთ წამში. всё, დავრუნდი. საერთოდ უნდა წავიდეთ, მე ხო არ ვიდი. მოდი ერთ წამი, ნახე, თავ მისივდება. რა? მას კაითრიე? ხო. თავი მისივდება. იმდენი ტვინი გაქვს ტვინი კი ერთ ყუა გაქვს გადმოგდი. მაშ. ბაბა. პოსტა, ოპა, ოპა. ნუ ჩვენ ვითომ წავიკითხეთ. დებთ უკან, იმიტომ რომ ვიცი და ამის გადაღებას უკვე ერთხელ შევცადეთ, მაგრამ შეგვიშალეთ. კაი, აქ უნდა შევიდეთ და იქ ღილაკები დავկეთეთ. დავიწყებთ, ხო. აი მაგამდე გავიარეთ მარტო. მოდი. ადე. ვი! ეხლა აქ წინაზე დავიხჩვით. ნუ რა ერთხელ დამაკლდა. ხო, მეც. მივდივართ. ო, რაც გავიარეთ, ჯერ ჩვენს მეგობარ ადოს არ მოეწონა, მაგრამ ვიხჩობი უკვე. ერთხელ დამაკლდა მე. მეც. ესე იგი, ან კნოპკებს ვეძებთ, ოპა. მეც მახსოვს ერთი აქაც იყო. აჰა. მერე, მეორე. აა. აგერ. და ბიჭო, ჩვენ და გავაკეთოთ ის, რა ვქე მაგას. ამ რელსებზე რო დავდით. და გამოგვევა ვაგონი. ხო, ვაგონი. და გამოგვევა მარტო ერთი და და ახლა ერთი რო გამოგვევა რა ვქნათ. მე იმას ვიზამ რა ვქნა. ყველანი მოკვდებათ. ახლა შენ აიღე და მე გამოვიწერ იმით. კრეატივით, ოკეი. იმიტომ რომ ეს მაპი არის ერთად შექმნილი. სულ დააგერა. სულ დააგერა ხო. ურიკა. აა, ურიკა მქონდა დანჯა. ასე იგი, 4 ვიპოვე. აი, ერთიც. აგე, სადღაც გაიხსნა. ეგ ნახე. ესა? აა. აჰა, დაწყავი. სა, აჰა. და ხა, აგე რა ვარ სტაკ. მე დაზგა ბიჭო. მე რუსულს მივეჩვენე ძმა. ბრატ. კარგად. კარგად. აა, კიდევ ორი გავხდა. აა, всё, მაგეწონა. და დაი სად გურას ვიჩუმი? შეჩუმი ჩამოვარდა და თავში მოხვდა. ვაიმე. ვა, ვარიო. უკან. ვა! კარგად. შეჩუმი დაისად გურა და მაკნატურაც დაიბადა. მაკნატურა. ესე იგი. საჭმელი. მე მაშინ შევწვა. შენ რა გაქვს? ერთი თევზი და ერთი ყვინსა. აი შეწვი აქ, გადავსწავ მე. ოკეი, მოდი დავიძინოთ მანამდე. მიდი ჩადე ბიჭო. დავიძინოთ მანამდე. ჯერ ჩადე. თუ დაიცლება. შო, თევზიც ხო გაქვს? ხო, და ჯერ დავიძინოთ. ძილნებს. აიღე და კიდე თევზი ჩადე. ისევ ღამეა. ოი, მე დავაყენე. კაი, დაიძინე. აი. არა და ერთი კაცისთვისა განკუთვნილი და 4 ლოგინია. Fuck your logic. ესე იგი, ო, აგე. რა? არაფერი. დაძებინე. ხო. ესე იგი, აქ ახლა უნდა იყოს სადღაცა. სად წახვედი? გადმოტელეპორტირ და იმედზე რა გლინა როგორაა იმაზე რა. თიხა. ხო, თიხაზე უნდა იარო. აა, მოდივარ. მგე სახლი, ამოვედი. ოქროს ისა. შუდის არ შექმნი, მოდი. ფუშ. რა გავაკეთე ისა? რა უნდა ვქნათ? ესე არა. მე მგონი მე ვიცი. აი ამის თავზე უნდა იყოს კნოპკა თქვა. აი. რა გავაკეთე? და სახლზე უნდა ავიდე. სად ახარ? აგერ, სახლზე ავდივარ. და სად უნდა იყოს კნოპკა? აი იმაზე უნდა ყოფილიყო და გავაკეთე. ამაზე და მეც მინდა შემოსვლა. შემოდი. ვარში ვერ შემოდიო. რატომ? აუი. გამიკიდე რაღაცა. კარები რა შეიძლება. ცხოვრებელი ხო არა ხარ. კარები არ იღება, აი ტექსტურა გაჭედა. რა არ იღება კარები. ტექსტურმა კი არ გაჭედა, კნოპკაზე დგახარ. რა კნოპკაზე? რა უნდა? ო, აბლაბუდა. სად ვარ? და ჩვენი მამის სახლი. ვითომ მამა. შენ გვერდზე ვარ ეხა? კი. აბა შემომხედე. აჰა. ხტუნობ? კი. არა, მე მგონი გამიჭირდა. და რა უნდა ვქნათ? მე რა ვიცი. ნახავ ახლა. ჰ, პარკურ. ია. ო, სკივრები, აბლაბუდა, აბლაბუდა. რა იყო მამა ჩვენი სიზმრი? ხო ეწერა მან რომ ჩემს სიმდიდრეს შენ გიტოვებოდა. აბლაბუდა იყო მაგის სიმდიდრე? სადაც ჩავედი? მეც. აუ, წყალ ქვეშ. ჩავარდით. ვა, დაროვა. ესე იგი. არა და აზრზე არა ვარ, რა უნდა ვქნა ახლა მოდი. გითხარი შტერობა მეთქი. სახლში გავყინვიდებ და იქნებ და ეს საინტერესოა. შენ რა იცი? შენ რუკების რა გაგეგება? Надо найти кабинет отца. Мама ჩვენის კაბინეტი უნდა ვნახოთ. კაბინეტი. ხო, იმენა კაბინეტი. ხო, მე დედა. Οκ, я уже близко. სახარ ბიჭო შენ. ზე მეორე სართულზე. როგორ ახვედი? და ის სურათს ხო ხედავ? სურათი ეს პინოქიოს სურათია რა და მაგ სურათის უკან არის ისა. რა ქვია? საიდუმლობა. რა დამპლობა? აი აქ წერია ხმ და რას მადლობა. ხმ რატო წერია? ეხვრინე. აა გამტვრეულია. ესე იგი მე გავამტვრიე? არა კაცო. მე მგონი ასე იყო. რა? ხო არ უნდა ჩავხდეთ ისე წყალში. მე სახლზე დავდივარ, სახლის გვერდზე დავდივარ. ხედავ. რა დაგა. კაცი სად იყო გამტვრეული? აი მეორე გამტვრეული. აა! საღო? აა, კაბინეტ მაივო აცო. აბა. აი, წიგნი და ორი კნოპკა. აქ ბიჭო ის არის, გამჭირდა პატარა. ღილაკია. ხო, აბა. სა. აგერ. О, მოკლედ რა ვკითხავ ეს. Если ты читаешь это письмо, то ты уже добрался до моего дома и нашел мой кабинет. Этот дом по наследству переходит к тебе, но все драгоценности и свои самые лучшие доспехи я спрятал в хорошее подземелье. Никто не украдет их, но я думаю, что ты доберешься до вещей и возьмешь их. В сундуке лежат две кнопки. Поставь в гаджете одну кнопку на нижний блок дерева, которое отличается от всех, а другую кнопку на нижний блок дерева, который высотой ровно с башней, и активируй эти кнопки, эти гаджеты. Деревья находятся перед входом в дом. Удачи. მივხვდი. მივხვდი. გარეთ უნდა გავიდეს ტექსტ. ხო. შუშიდან გაძვერი ეს ვინმე. ეს. მე გარეთ. უნდა ვნახოთ ერთი ხე, რომელიც არის იმის ხელა, ამ ბაშნის ხელა, всё, დავნახე და მეორე, რომელიც ყველასგან განსხვავდება. ერთი ესაა. ხო. მან დადგიო კნოპკა. და მეორე? ყველასგან განსხვავდება. ხე, რომელიც? აი, ხო, ნახე. აი ეს. ნახე. მას სწორად დავდგე? კი. და მერე ეს. რა გაიხსნა? აი. ვი. ოჩა. მასეთ ენტუზიაზმს მივასალმები. ჩემთან არ მუშაობს ის. რა? აი კარები მაგალითად არ იღება. ერთამი game rule keep inventory true. თორე ახლა მე საქმე არ მაქვს კიდევ ერთხელ აილოცო. და ყველანი დაკარგავ მაგის გამოცდის დაიწყებ. ოი მე დედა. ტოპ. ასე. ოი მე დედა, სად გავჩინდი? შენ სად გაჩინდი? არა უშავს, ჩვენ ახლა სახლში შესახვა არ მოგიცემს. აი ხა ის, რა ქვია, კარი ბჭერო არის დაბლა ოქროსი, ეგ არ იღება ჩემთან. რა ოქროს კარი ბჭე? აი ეს ოქრო, აი. მივესალმები ასეთ ენტუზიაზმს. ბიჭო, ვერ ვხედავ. რატო? ვერ ვიცი, არ იღება. ასეთ ენტუზიაზმსაც. ვიწვი. ეგ რა მითხარი? ვაიმე დედო. ტიუმ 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 ტიუმ. ნუ მაგდებ. მე კი არ გაგდებ. ედი. თუ მე გადავხდები. ვიწვი არა, მე გადავხდები. მე გადავხდები და თუ რამე გადმოტელეპორტირებული. უხში. შიტ მორჩი რა всё. მე გადახდი. თუ რამე მზად ვარ, შენ გადმოტელეპორტირება. კაი, მაშინ შენთან გადმოტელეპორტირება. ისო მაგ. ო, იძომ დალში. იძომ რა ორნი ვართ, რა საიდან ცის ორნი ვართ. ესე იგი, тут надо отгадать комбинацию. ერთად. აი, ვერ ვხედავ, მე ხა ეს ის მაშვება. ჩამოვიწევ. ტექსტურ პაკი შეცვალ მაშინ. შეცვალო? აი ისე. ერთი წამი მაშინ დავაპაუზებ რა. აუ, ნახე რა მაგარი. გაჩუქი და დაგემოვნებით ეხავე. всё, ვაგრძელებთ ტექსტურ პაკი შევცვალე. ესე იგი, ჯიდა, საჭმელი და ნოჩ, რამე, კაი. ჯერ არ მინდა. ყედა. ო, კაი და დაიძინე. დაიძინე. პირო მობს დაიძინე. ძინებსა. ბლოკში შევედი, ე? როგორ გამოვიდი? ე! აქეთ რა საინტერესოა, ე. ესე იგი, კაი, ნახე. ესე იგი, რიჩაკები უნდა დავაყენოთ და ბოლო არის ეს როგორც ჩანს. ესე პოისკ ლაბირინტ აკურატნი. აკურატნოს წამო ლაბირინტ რა. პამიაც ერთი წამი ჯერ კიდე აქაა. წამი სკორას მეტკას. მოდი მეტკას. აბა მეტკას. აი. თეთრი. რომელი? თეთრი. აი აქაა. რაღაცა ძალიან სიბნელია. Мне надо взять и ერთი ცალია? აჰა, 32-ია. რაო? Мне, ესე იგი, мне надо взять из сундука снежки и попасть в картину. ჯერს რო არ ტყავ არა უშავს. ია გავარტყი. ესე იგი. და ჭერს როგორ? ა тут ა კიდე. კიდე არის შეგნით თუ რამეა. შო გავარტყი. აუ. შეგნით კიდე არის აიღე მომავლისთვის. არ გაიღო. გავარტყი. კი, მაგრამ არ გაიღო. ერთ წამი აბა გავამტრივოთ. ან და გამტრივა რადგან მე ვამტრივ. ის გაქვს ჩართული? კაი, მეც game mode 0-ს დავაყენებ. всё, ვამედი და. გაიწი. ჯო. ე. ო, მშვილდესარი მიწევს. რა? მშვილდესარი მომწევს. მშვილდესრის მამა ვარ. და გავარტყი. ე. ეხლა გავარტყი. კიდევ მშვილდესარი დაისრები. აუ, ვერ ვხედავ. მე კი. მაგრამ ცუდად ვხედავ. დაბურულია. მოსავე. Белая Натая. ეს კარი რა თქმა უნდა. всё, აქ დააყენე ახლა თეთრზე. ახლა რა. всё. ესე იგი. სკორასტი ახლა მოდი. სისწრაფე. აუ, მე მგონი ისა. სპიდრანი. Мне надо нажать на кнопку и бежать как можно быстрее. Не? Не эти кнопка. და ой მიდო. ო, სპიდრანი. ნელ-ნელა. უპს. რა, შევარდი? ვატა. სად ვარ? Теперь мне надо нажать на кнопку включения. თავში რატო ესეთი სიბნელე? ჩემთან საერთოდ არ ასმო. ჩემთან სიბნელეა და უმიჭედავს. არ იღება არაფერი. ой. აუ, სიზრაფეში თავიდან დავდე. აა და მე თავიდან სწორად გავდი. ბიჭო, რაც უფრო, რაც შეიძლება სწრაფადო და იმენა 2 საათი ხარ ერთ სტეიჯზე. რომელზე? რომელზე და აი ამაზე, მეც უკვე გაგისწორი. სადა ხარ? აგერა ვარ. გაგიზარი. მერე მე მოუკვდი და ბლოკში ვიყავი გაჭედილი. სხვაში ხარ გაჭედილი. იე, გავედით. ვაიმე რა დებილობა. ნო რა გინდა იმ? რა ფერის იყო ეს ამბავი? იისფერი. რა ის? სადადაო? მერე კიდე სამი გვაქვს რომელი? ლაბირინტი. აა. მაინც არა რა ესე კიდე. ძალიან წერილოა. მე არა და ლაბირინთები არ მავასება საერთოდ. მე ისეთ პონჩი. შენ თუ არ გევასებოდა აქ ლაბირინთები რაღაც შემოათვლი. თქვა რომ არ მევასებ. ისეთ პონტში უნდა. რავი რა არის. ქვემოთ შახტი, всё, მე მგონი იტოვე. А тут мне не помешало бы რაღაცა. Осторожность. აა, სივრცე. იმ რუკის მერე ეს უკვე არაფერია. ხო გახსოვს? არა, სკლეროზი მაქვს. უბრალოდ დღეს გადავიდეთ. შენ კიდე მოათავსე ეგ ვიდეო? კი, ყველა. და კიდე ახალი გადავიღე. რაზე? მინი გეიმსი. სო. ჰა? მოგავედი. სად? მწვანეება, ხო. всё, ახლა ესე იგი აკურატნას თუ ой. ერთი წამი დავაპაუზებ და დაგიბრუნდებით. всё, მოვედით. всё, ეხა უკვე ნორმალურად ჩანს ყველაფერი. მაშინ ახლა მოდი პოისკი, აი წავაყენე ყვითელში. პოისკი? ესე იგი, в этой комнате мне надо найти 3 алмаза, 2 палки и верстак. О. გატეხვა შეიძლება. Алмазную кирку и сломать обсидиан. Ხო. გატეხვა შეიძლება, ხო? კი. ობსიდიანი და გავამტკნეთ. და ამას უნდა ვპოვო. მე ნახე ეს. აუ, სურვაიულის პონტია? ხო, მაგრამ სამი ალმასის პოვნას რაღა უნდა. სამ ალმასამდე რკინები უნდა ვიპოვოთ. ახო. ნუ აქ ესეთი რაღაცა მაინც არაა რა, 2 საათი და მონდება და გავიწყდა ჩვენ ამდენი ხანი მოვიდით იმ სურვაიულში. აჰა, ასე მეყოფა ახლა წერა ქვი. ასე. ვანდროთ წერა ქვი თქვას. ნუ რა ახლა აქ მთელ რუკაზე კი არ იქნება სამი ალმასი, შეიძლება მეტიც იყოს. თუ არა. არა. ნუ სამაგეროდ სიღრმე არაა დიდი. თავარია ბავშვი იყო ჯამთან. ო. რედსტოუნი ვიპოვე. ერთ ძამი სადა ვარ. ამ ადგილს ვემოცვა. მაღარო. ეს მაღაროა. უკვე დაბლოჩა. მაღარო კი არა, რედსტოუნის სქემა ვიპოვე. ვიცი მეც. და მაგას ვფიქრობ ახლა ეგ რედსტოუნის სქემასთან მაღაროა თუ რა არის. ნახშირი ვიპოვე, ნახშირი დამჭირდება. ყველაზე გრძელი რუკა ეს იქნება მეგონი. ანუ ეს გავაკეთოთ და მერე მეორე სერია? არა, ბარემ ერთი ეს ღა დაგვრჩება და. ერთი? ანუ სულ რამდენი უნდა მივიღოთ? 5? ხო. 5 და მერე მთავარი. ხო. ესე ამ მაგაზე ბიჭო, იმის დაბლა ხო აღარ უნდა გაანტრიო. და კვარცი არა. მე რკინაში ვარ. ხო? მიდი შენ ჯერო. მეც. მე კიდე ქვის წერა ქვი არ მაქვს და ხეც არა მაქვს. მე მაქვს ქვის. გადმოტელეპორტირდი და აიღე. სადაა? გადმოტელეპორტირდი. და ერთი რკინა გადაგვრჩა და მე ერთი რკინას ვიშოვი. ხო. შენ რა რკინა გაქვს? არა. ერთი. არა. ერთი რკინა. ხო და ერთ რკინას რო იშოვ მერე. შენ გაიკეთებ რკინისას. როგორ? 5 მაქვს. ბ რაჩი ხა ფიცრები აქ გაქვს? არა. მე დედა. აუ ფიცრები გვინდა, რა გვერხება? ვიცი. მე წავალ ფიცრებს ავიღებ. აი. უბრალოდ დაზგა გააკეთე და ჩამოვიდე. რაღაცა ჩუმად ვარ. ეს დაზგას მარტო არა შეიძლება კიდე დავჭირდეს. კაუჩი, ფეჩის გაკეთება მინდა რა. ფეჩი ქვა მაქვს თავზე საყნელი. კი, მეც მაქვს, მაგრამ. ჯოხი ვიპოვე. ხეში. გადარჩენ არა? აბა რა არის? არ ვიცი, ჯოხი ვიპოვე ხეში. რა ჯოხი იპოვე ხეში? არა, გადარჩენა მე მგონი. აბა? ხეში ვნახე ჯოხი. რომელიც ალმასის წერაქვისთვისაა. აი, ალმასი? და ნახოთ. რა ფოთოლი რომ იმას ქენი, სუნდუ იგაჩნდა? არა, ხეს ვამტვრევდი და ეს სკივრი ვნახე. მაშინ მეტი სკივრი აქ არსად არაა. ნახოთ. ხეზე მაინც არა. შეიძლება. აუ, ხე რატო დავხარჯე? აი, ვიპოვე. რა? კიდევ ერთი ისა. კიდე ერთი სკივრი ვხედავ. აა? კიდე ერთი სკივრი ვიპოვე. ხო და მერე რა დევს? აზე არ გეტყვი ხა. ალმასი. ო. რას გეუბნებოდი? ო, დაზგა. ღილა კი არის აქ. ხო. აბა შეხედე რა მე ხო არ იხსნება. რაღაცა ხმა იყო ჩქრ. აი ეს რესტორნის სქემა რისთვის ინდოდა. მე კიდე დავამტვრიე მგონი ცოტა. დაამტვრიე? ერთი ცალი მგონი, გაჩი გეტყვი ხა. ხო, ერთი ცალი სადღაც დავამტვრიე. აი, მე ვნახე რისთვისაც იქნებოდა ეგ რესტორნის სქემა, ნახე. გაჩი შევხედავ და სადაა. უი! უკაცრავად. შო ვაგრძელებთ ბოდიშით. და ამან კიდე ერთი ალმასი იპოვა წყალქვეშ. აჰაჰა. და ხო ამ მატყლს ვამტვრევ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ყველა არ იქნებოდა. რატო ცის ელემენტი იქნებოდა? მაღაროში ცის ელემენტი. აბა მაღარო. ცის კი არ და ღრუბლები. ეს თეთრიც არის და ეს ყვითელი მზე. წითელი მზე შემოიზღუდა. რა შვება ეხა ეს ღილაკი რა გაურკვეველი ისაა. ო ინი საინტერესოა ვის გამო გახდა გაურკვეველი. ვის გამო? შენ. რატო? მოამტვრიე. ჩავსვი ისევ. მოამტვრიე. ჩავსვი ისევ და всё. რებს აკეთებ? რავი. აუ, ძალიან დებილი მაპი არის რა. ნუ კაი, აქ ამას ერთი ავიღოთ რა. სადაა? ავიღოთ უბრალოდ. ერთი მე მაქვს. ნუ ერთიც მე და ერთიც ავიღოთ. ავიღო? ხო. და ბოლო ეს გვექნება ესეც ის. რა ქვია? არ ვიცი რა ქვია. მომენე რა მომენე. თვითონ ერთი ალმასი ავიღო? ხო. ეგ რომელშია? მოგედ რა ავიღე. ჯოხი რო ხატია, ავიღე უკვე. ავიღო ხო ამებში. მომეცი. კაი, მე გამორთო. ამასით წყვილში. ვერა ეს? ნუ ვიცი. გააკეთე და გამტვრი. მაშ. ესე. და წავიდა. ჰა, გორი ობსიდიანა უნდა გამტვრო, მეტი საჭირო არაა. ერთი. მეტი ამტვრია. შენ მაგარი ხარ. ჰარდკორი. ბიჭო, ექნებოდა გამოიწიო. თუ გამოიწი. მიდი. შენი. აუ, ნიუთები შემორჩა. რომელი იყო ეგ? რომელი იყო? ლურჯი. მე რა ვიცი. პამიაც არა და ყვითელი იყო. პოისკ, ყვითელი. ანუ კიდევ ორი გურჩება. ხო, ლურჯი და წითელი. კაი, მაშინ წავურჩი. პამია, აბა. აკურატონს. ნუ კაი და პამიაც ბოლოს ეს. ნახე. მე გავაღე შევიდა. აღო? აი, უი, უი. ოპ, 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 ოპ. აკურატანოს ჩემი სტიქია. ესე აკურატანოს სიფრთხილია, ხო? ხო. გული გამიხეთქი. მე ალბათ რა ამას რომ მორჩევით შემდეგი სერია ესეთი იქნება Payday, ხო? ხო, ჩვენ Payday-ს გადავიდეთ. და იყოს თუ რამე ეს სერიაც დიდი შენ გენანება? არა, მე არ ვარ. კაი, ვაჟი Xbox-ი მეკიდა. ოი! არც მე არ დავირთხი რა გეფიცები. დამპალი ბოშ. გეფიცები არ დამირთხია და აი შენ კიდე მაგის გამო. აუ. გეფიცები მე არ დამირთხია. კაი, ვინ დამარტყა? არ ვიცი, მეც გადავარდი. უშ. დაგარტყე ხა ღირსი ხარ. ნახე. მე არ დამირთხა ბიჭო, ასე ვიარე. ოი. ტიპმა გადამისრულა და მე არ დამირტყიაო. გეფიცები მეც გადავარდი. ახლა ის აბგონი. და რა სულ ეს იყო? ერთ წამი სახრანიანია. Checkpoint. მე წყალი რა მოდია. ო! შეხედე ერთი წამი. მე დავსეივდი? რა, კნოპკას მიეცი და კი. დავაჭირე. მე რა შევ? თო? ოი მიდო. ეს რა არის? მაგარი ძნელია. ეს რა არის? აა, მოუტვინე. არ დამასეივა იქ. ეგ სეივს კი არ გაძლევს. ეგ უნდა გავჩნდე. არა. აბა. ო, მატყვი კარდა რიჩარდი. всё, წავედით. იე. всё. და ბოლო. Память. Мне надо запомнить последовательность мечей. მოკლედ რა, შენ პირველი ორი დაიმახსოვრე, მე ბოლო ორს, ესე იგი ხე ამასი. ოქრო ქვა. ხე ამასი. ოქრო ქვა. ხე ამასი. ხე ამასი. მიდი. ეს რა არის? შენ რომელი გქონდა ჯერ? ჯერ მე ოქრო ქვა. ხე ამასი. ასა პირველი. ესე იგი, а тут посложнее. ესე იგი. პირველი სამი, მე ბოლო ორი შენ. კაი. მუქი ყავისფერი, არა. მუქი ჯუნგლი ნაძვი. მუქი ჯუნგლი ნაძვი. მუქი ჯუნგლი ნაძვი. მე უკვე დამახსოვრე. პირველი უნდა იყოს ძალიან მუქი, მერე ჯუნგლი, მერე ნაძვი და აი ეს იყო, აი პირველი ის. მეოთხე. პირველი. ბიჭო, კი, მაგრამ ჩემი ორი. აა, შენი ორი. მეოთხეა მაგიტო. მოგითხარი. ოპა. კაი, ახლა მე ახლა ინა ვითრიო. არა, ახლა ამ სამს მე ვიმახსოვრე. ისე, всё, მე დავმახსოვრე. ისე, ასე, ისე. მე ისე, ასე. შენს დავმახსოვრე უკვე. მეც ვიცი, იმიტომ რომ ჩემი ის არის, ჯვარედინა. ხო. ესე იგი. პირველი ორი ჯვარედინა, კაროჩე. ეს ჯვარედინა რა. ეს ჯვარედინა, აი მეორე ნახე როგორა. აი ეს, აი მეხუთეა სწორედ. იყოს. დავაჭირო? აა, მიდი. ეგ. ე! რა არის? და ნეტა რა, ბოლო ისა. მაგარი მარტივია. Интересно, что дальше? ახ კიდე მასეთები რო იყოს წარმოდი არა. ნადა სიცხვა განიტყვი. ერთი მე. უი, ეს სერვერი თურმე 1 2 3 1 2 3 4 5 6 7 8 9 9 3 27 კაცისთვისა. ო. რა? უბრალოდ შეავსო ახლა. ადალადნი. მე რა ვიცი. აუ, მივხვდი უკვე. ისინი რიჩაკებს უნდა მივცეთ და შევცვალოთ ის მიმართულება. ვაიმე დედო. მოკლედ რა ზე. ფეხით გავსები. ოუ, მე წრეზე ტრიალებ. უჰუ. მე კიდე ფეხით მივსები. აუ, აქ სად უნდა წახვიდე? ორ ჩემო ველოსიპედმა კი არა და. მაგარი, ურიკა. ესე. ფეხები გავშიკა, ხო? და დაესვათ გურას იჩვენა. რა პუნქტია ეს, რა დებილობა? რა ფეხით გაისეირნე რა. ხო, მაგრამ რა უნდა ვქნა? აა, სულ არ მემივედი. ესე იგი, რაო? ესე იგი. მოჩ. და აუ, თავიდან იწყება. ანუ მეორე სერიაც? რა იწყება თავიდან? კიდე არის მე მგონი. ნახოთ და ხატა. აჰა. მეშინია უკვე. აა! ოჰო, მე გადავრჩი. ტეპე. აა, გადარჩი? ო მე წერტილი ტოპო დავწერე. სადაა კნოპკა? აა. აი, ო! გრანიტები. მივედით. ნაცვალე, ეგ რა მითხარი? დავაი და ბოლოსთვის ბრძოლა მოვაწყობ. აა, თუ აფეთქები. არა, ჯერ ბრძოლა, მერე აფეთქები. ვაი, ცოტა გამჭირდა რა არის? ტელეპორტ ვდომ 4-სა, ტელეპორტ ვდომ არჩი. კაროჩი. ჯერ ბათლ. ჯერ ბათლ. ერთ წამი ჯერ. ესე. ოღონდ მარტო ხვლებით. ხო. არა, მშობლისწრებითაც. ო. უსასრულობაზეა. რაჩი თიწამი, მოიცადი ჯი. რა მთელი ის დამაკლო. რა. სერიოზულად. გადი ხა. გვერდზე დამიდექი. რა გვერდზე დამიდექი? აჰა. აი, სულ მიდი. ერთი წამი 7-3 გამოვიღო. ერთი? გაჩი! გადმოვიღო. ჯო, ერთი. მიზადე გაჭირ სამი. ოკეი. ეს რა იყო? მოდი რა ვაფეთქოთ. ეზო. ზუგი და გარიხ. მაშ. გასხი რა. გასხი რა, ხა აღარ მინდა. კაი, всё. გამემოდე ერთი. ახლა მიეცი კონტროლ Q-ს და არა. კონტროლ მოკლედ რა, Shift-ს და New-ს გადაგდება, всё. ესე იგი, ახლა ესე იგი, S და S. უჰუ! სად ხარ? ერთი წამი. გაჩი ტენტე გადმოვიღო. ტენტე. ისა, всё. გაჩე ჯერ რატო ამოქოლე? აუ, აგ გაჩე მთავარი ჰოლი დამპი. აა. მე კარგად ავმასებო. არა და რეალობაში რომ მქონდეს მაგდენი ალმასი აღამიჭენს. ბიჭო, ისე ჩემი მაუსის მას ის მიიღს. ძალიან ცოტა. აი. ერთი ის რო შეხვდა, ეს შეხვდა მეთქი, შერჩა. რა ქვია იმას? TNT. რა TNT? აბა, glowstone. Glowstone. А мне всё пофиг, я сделал из мяса. მოდი აქ ლავაში დავამთავროთ. ჩამურა. უი, ეს ორი TNT არ აფეთქებულა. ეგენი მე რო დავდე, მოდი ლავაში დავამთავროთ. კარგი? მოდი, გვერდზე მომიდექი. კარგი. საფხა. აი აგერ. ამით ვასრულებთ. ბიჭო, სულაც ისმის შენი ხო? იცი როგორ არის? კაი, დაიკიდე. ამით ვასრულებთ, იმედია მოგეწონათ. წარმატებით გისურვებთ, ნახვამდის. ხო.